ერთ-ერთი დაპირება, რომელიც კოალიციას ჰქონდა, როცა მოდიოდა, იყო ის, რომ სააკაშვილისეული ნულოვანი ტოლერანტობა, როცა ყველანი ციხეში და ადამიანები ძალიან პატარა დანაშაულზეც კი ძალიან დიდი დროით მიდიოდნენ ციხეში და ძალიან დიდ გადასახადებს იხდიდნენ საპროცესოს და ასე შემდეგ შეიცვლებოდა. განსაკუთრებით იყო საუბარი ნარკოპოლიტიკის ცვლილებაზე. თქვენ იცით, რომ საქართველოში ძალიან დიდი პრობლემაა ის, რომ ნარკოტიკების მომხმარებელთა მომხმარებისთვის, რაღაც მიკრო ზებისთვის ადამიანების დაშა, მათი ციხეში დაშვება. ძალიან ხოთ, რამე მე ძალიან მაინტერესებს თქვენი გამოსვლები, რომ მე რა მოусმინოთ, რომ კიდეს ვისწავლოთ. გარდა რატომ დაამოწოთ, არაფერი არ მოიჩება კიდე. 17 ივნისს შესრულდება ერთი წელი მას შემდეგ, რაც დაიღუპა მოქალაქე ლევან აბზიანიძე, მას ის იძულებით წაიყვანეს ნარკოტესტირებაზე, შარმდენი დაალევინეს და ის დაიღუპა. სულ რამდენიმე დღის წინ პატიმრობა და მაღალი ჯარიმა მიესაჯა ახალგაზრდა ბიჭს კოტე ჯაფარიძეს 2 გრამი MDMA-ის გამო 0.9100 დეზო მორფინისთვის ზის ციხეში მოქალაქე ლაშა ბახუტაშვილი და ძალიან ბევრი ასეთი შემთხვევა. პრემიერ-მინისტრი ახალი ამბობს, რომ ნარკომომხმარებლის მოხმარების გამო ადამიანის დაშა არ შეიძლება, მას სჭირდება საზოგადოების თანადგომა და ექიმების დახმარება, მაგრამ ეს რეპრესიული პოლიტიკა მაინც არ იცვლება. თქვენ თუ რეპრესიული პოლიტიკა ჩვენი ნარკოპოლიტიკა, ნარკომომხმარებლების მხრიდან მათი ციხეში გაშვება, იზოლებითი შემოწმება ნარკოტიკის მოხმარებაზე. რეპრესიული პოლიტიკა არ იცვლება დღევანდელ მთავრობა ხელშეკრულებაში, რომ რეპრესიებითაა დაკავებული. ისევ ისე ძალიან ბევრი მიკროდოზების გამო მომხმარებელი, არაგამსაღებელიც ხადია, გამსაღებელზე ლაპარაკი არ არის. თუ შეგიძლიათ ამაზე რომ გითხრათ. რა უნდა გითხრათ, არ იცი, რა უნდა გითხრათ. როგორ აფასებთ ამ პოლიტიკას? თქვენ გაქვთ არასათო დაძრი ამასთან დაკავშირებით? და რაღაც მოხდა იქ რაღაც ის. უნდა დაისაჯონ თუ არა ადამიანები ნარკოტიკების მოხმარებისთვის? ხო, კანონი განსაზღვრავს ამას, ხო, ხო, კანონი შემოსა. ეს კანონი ხო შექმნილია ავტორიტარულ პერიოდში, რომ სააკაშვილის პერიოდში. კანონი არ მოგცო, როგორც არის? მარტო რაზე მიკითხებით? კანონი რო კანონი შეიცვალოს თუ არა და არსებული დღეს როგორც ექცევიან ნარკომანებს, ეგ არის შეკითხვა? ნარკოტიკების მომხმარებელთა დაშის შესახებ თქვენი აზრი გვაინტერესებს. კანონი როგორია? არა, თქვენ რას ფიქრობთ? ხო, კანონი როგორია თქვენი აზრით? და ისებოდეთ თუ არა? არა, არ მე დღეს კანონი არ წამიკითხეს, მაგაზე როგორია? თქვენ იცით, მე მგონი კარგათან და მაინტერესებს ძალიან. არა, ამას ძალიან ბევრი ამბობს, ამას ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაცია გაერო, ყველა ავტორიტეტიანი საერთაშორისო ორგანიზაცია ამბობს, რომ მომხმარებლებს არ შეიძლება. თუ კანონი არ მოგცემს, უნდა წამოწიოთ ანდება და შეიძლება კანონი შეიცვალოს. კანონი შეცვლაზე იყო საუბარი 2013 წელს და შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაბლოკა, რომ უფრო ლიბერალური გამხდარიყო ეს კანონი. არა, სხვა. გავრცელეთ, მოგიდეთ თქვენ, გეკნებათ, რომ მომზადებული აუცილებლად. Как?